პირველ ტაიმში. მეორე ტაიმში ცოტა ნერვულობა დაიწყო ბიჭებმა, მე რა ვიტყვი, რომ რაღაც უპირატესობა ყავდა ოღონდ. ჩვენ კარში ვხედით, ჩვენ თვითონ გავიტანეთ გოლები, ნუ ყველაფერი დაიწყო იმისმა, რომ დამცველებმა ისეთ ელემენტარული შეცდომა დაუშვეს, უკვე ეს ნერვიულობის ბრალი იყო და სანამ ის არის, რომ ბოლო სამ წუთში 97 წუთზე 91 წუთზე წავაგეთ თამაში. რაც შეეხება ფეხბურთელებს, ეხლა ამ ბიჭებმა დადეს ყველაფერი გააკეთეს, როგორც გამოცდილობის ბრალი იყო. ესე რომ მე ვერ ვიტყვი, რომ ფეხბურთელებმა არ გააკეთეს და ვერც ბოლომდე იბრძოლეს, ჩაგდებით წავაგეთ თამაში. ბოლო წუთებში. First of all, I can say that match was over. We played very well. First time was perfect, but in the second half we get more nervous and had elementary mistakes. So what can I say about our guys? They played very well. They did everything what they do, but that's football. So I think the main reason that is that no experience of matches like this. Takže hodnotenie domáceho trénera, tak v prvom rade musím povedať, že to bol náš zápas. Hlavne prvý polčas bol z našej strany výborný, perfektný. V tom druhom sme boli nervóznejší, robili sme základné elementárne chyby, ale nemôžem hráčom nič vyčítať, odovzdali absolútne maximum, ale taký je futbal. Podľa môjho názoru o postupe tentoraz rozhodli chýbajúce skúsenosti. ბატონო კახა, გუნდმა გაუშვა გოლი 97 წუთზე, თქვენ შეცვლები გააკეთეთ, გამოიყვანეთ ორი თავდამსხმელი მოედანზე. მინდა რომ გულწრფელად მიპასუხოთ, 1-0 მოგება არ გაკმაყოფილებდათ ან რატომ თავდამსხმელები? თავდამსხმელი იმიტომ რომ გოლი დაიღალა. დაეყო რომ ვხდებოდით, უპირატესობას ვაძლევდით მათის თამაში, რაც მათ უნდოდათ და ჩაგდება ძვირფასეს. ეს იყო ცვლილები. ანუ ბურთის მომჭერები იყვნენ უფრო სწორედ. ბატონო? ხო ვერ ჯობდა რომ ის ფეხბურთელები გამოგვიყვანათ, ვინც ბურთის შეკავებას. კარგად იყვნენ ბიჭები, მაგრამ ცოტა უნდა შეგენარჩუნებინათ. თვითონ ბურთი ვერ შეინარჩუნა, ვერ დაიშოვა. Question was about substitutes which made local team. Why our coach make more attacker substitutes. So the answer was that our 9 number, Putu Zurzuvaze, he was more tired and he decided to make more fresh player like Mate Vasadze, and that was only one main reason. Otázka znela, že prečo za stavu 1-0 striedal útočníkov a teda robil zmenu v ofenzíve, čím nevyhovoval tento stav, ktorý by nás posúval do ďalšieho kola. Tak hlavným a jediným dôvodom bolo, že náš útočník číslo 9 bol unavený, takže cieľom bolo nahradiť ho čerstvým hráčom a iba kvôli tomu teda striedal útočníka za útočníka. გამარჯობა ბატონო კახა. პირველ ტაიმში მეგობრებში ასევე როგორც შპორტში დღეს დინამომ გაიტანა პირველი გოლი და შემდეგ დროის უმეტეს ნაწილს ატარებდა დაცვაში. ეს თქვენი პირადი დავალება იყო ფეხბურთელების მიმართ თუ ესე იგი თავად შეტავდნენ ისე თამაშს? ნუ პირიქით. მე ვერ ვიტყვი რომ დაცვაში, რა თქმა უნდა, ეხლა ის გუნდი თამაშობდა გრძელი პასები და ავტომატურად უნდა გაყოლილიყავ, ხო? რაც ერთ შემთხვევაში ჩვენ ვხდებოდით იმას, ვთქვათ, პირველ ტაიმში ნათლად ჩანდა, რომ ზედ დაწეულები ვიყავით და კარგად გამოდიოდათ ამ ბიჭებს ეხლა და ჩვენ ძალიან კარგად ვიცოდით იმ გუნდის თამაში რას აკეთებდნენ, ხო, მიიღებდნენ თორემ გრძელ პასს აკეთებდნენ უკან, ისე არ ჩანდა აქ თამაში, უფრო დაიწყო მეორე ტაიმში, იქ სადაც ზოგადად ეს ზუსტად იმიტომ იყო, რომ წინ რო ვერ ვინარჩუნებდით ბურთს, იმის შედეგად უკვე ავტომატურად იცავდნენ უკან. Question was that in the both games, Dinamo scored first, and then all matches Dinamo played defense football. What was the reason? So this team, our opponent plays with the long passes, and we know this. This was the main point in opponent's game. So this We made it by match. It was not like an order, we made it by match, so this was the main reason why we can't catch ball in the front line. Otázka, Dinamo v obidvoch zápasoch skórovalo prvé, išlo do vedenia a potom sa stiahlo a hralo defenzívnejšie, čo bol dôvod. Dôvod bol, že súper hral hlavne na dlhé lopty, o čom sme aj vedeli sme to dopredu, takže v obidvoch zápasoch vlastne toto bol taký dominantný motív tých zápasov. A my sme nedokázali vpredu podržať loptu a súper nás týmto dostával pod tlak. თუ შეიძლება ხო ძალიან კარგად მესმის, ძალიან ცუდ ხასიათზე ხართ, მაგრამ პირველ რა უთხარით ბიჭებს გასაგრძელს თამაშის შემდეგ და მეორე თუ შეიძლება თქვენ თვითონ ხომ არ დაუშვით რამე შეცდომა, როგორ რამოდენიმე კაცი ხართ, თქვენ თვითონ იყავით გამოცდილი მწვრთნელი, აი როგორ ფიქრობთ, აი მეორე ტაიმში რაღაცა ისეთი, თქვენ როგორ ფიქრობთ, თუ იტყვით ამას? ნუ რა თქმა უნდა, პირველი ტაიმი თამაში ჩემო ჩვეულებრივ გაგვეგრძელებია თამაში, ზუსტად მითითება ეს იყო არც ერთ შემთხვევაში, არ უნდა მიგვეცა იმათ უპირატესობა და შევხვედრილიყავით ძევით. შედეგიც ეს იყო, თუ კარგად ხედავდით, ოთხჯერ დაგვიტოვეს იმათმა კარში ბურთი, ხო, ორი ჩვენი დამცველების შეცდომით და ორი თავად, ეხლა მეტი კარში ბურთი არ დაუღია და ეს თუ ჩამდარი თამაშია, მე არ ვიცი. ძალიან კარგად იცოდნენ ბიჭებმა რომ მათი ფოკუსი იყო ისა რომ ვთქვათ, თამაშობდნენ საჯარიმოში, ყველა პოზიციიდან ცდილობდნენ ბურთის ჩაგდებას, ისე რომ იქ ესეთი ბურთის გაშვება არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება, ეს არ ყოფილა ისეთი ჩაწოდებული, რომ რაღაც ის ბურთი მოფრინავს 45 მეტრიდან იქ და დამცველმაც არ ბავშვები გამოცდილები არიან ისე რომ. არაფერი, ეხა თამაშის მერე მე ძალიან ვევიდები, იმიტომ რომ როგორც ფეხბურთელები ისე ელემენტარულად ყველა ნერვიოზი ვართ, ემოციებზე ვართ, იქ არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება ფეხბურთელზე რამეს თქმა. გადავალთ ცუდ სიტუაციაში რა. ყველაზე მაგრა ის ბიჭები განიცდიან ისინი. ისინი გამოდიან, ისინი აკეთებენ საქმე. ყოველთვის ვევიდები თამაშის დამთავრების შემდეგ ბიჭებს ამბე ვუთხრა. ჯობია დაწყნარებულზე უფრო რეალურად ვიდრე ნერვებაში. Question was first about mistakes while match, and second question was about what our coach said after match to the guys. After first half, I ordered my players to play the same football like in the first half, but it was a little bit tired. Of course, I want to repeat it, but it was the main reason our experience and long passes of our opponent. That was the main reason of our mistakes. And what can I say? Our opponent shoot 4 times to our goal, and 2 was by mistakes of our defense and 2 by head. So it wasn't much from defense. It was our attacking match, but it happened. And what about after match? I try not speak with my guys after matches, after lose like this, because everybody are on nerves and everybody are tired, and it's better not speak now. Takže prvá otázka sa týkala, sa smerovala na chyby, ktoré jeho mužstvo urobilo v zápase. A druhá otázka bola, čo povedal hráčom po zápase. Takže čo sa týka tých chýb, tak povedal som hráčom v polčase, aby pokračovali aj po prestávke v tom, čo hrali dovtedy, ale viacero faktorov spôsobilo, že to nevyšlo. Jednak únava, jednak, ako som už spomínal, chýbajúce skúsenosti, takisto tie dlhé lopty súpera, o ktorých som rozprával, takže z toho všetkého sa rodili chyby. Ak sa pozrieme na tie góly, ktoré sme inkasovali, tak boli po našich chybách v obrane, obidve padli, v tých dvoch zápasoch sme dostali 2 góly hlavou, takže je tam viacero dôvodov. A čo sa týka toho, čo som povedal hráčom po zápase, tak snažil som sa s nimi, teda nehovoril som s nimi, nechcel som s nimi rozprávať, pretože po takejto prehre boli samozrejme sklamaní a nervózni, takže je lepšie v takejto situácii ich nechať vychladnúť. I think it was not our so good, so. იმოცნაობრივ რომ კახი გაჯერება ეუთვნების შემდეგ დინამოს მთავარსართავს დატოვებდა და საბოლოოდ დაარდებდა რომ ტბილისური გუნდის მთავარი პოსტზე მუშაობას. რა. ხო თქვენი გადაწყვეტილების შესახებ მაინტერესებს. დაზვერვა მაცვება, დაზვერვა. ა? დაზვერვა მაცვება, დაზვერვა. ნუ დასამალი არაფერი არ არის. სიმართლე გითხრათ. მე არ მიყვარს თავის ქება და ვიღაცის რაღაც, მაგრამ არის რაღაც იყო ადრე უფრო სწორად რაღაც ვარიანტი, მაგრამ მე გადავწყვიტე რომ დინამოში დარჩენილი იყავ. ისე რომ ჯერჯერობით აქ ვარ. Question was to after every match games he leave the team. So maybe some times ago I think about it, but I decide to stay in Dinamo, to stay in this club, and I will work here. დიდი მადლობა. ეგ რამდენიც მოწონს ასო. ეს საქართველოს გუნდში თუ რუსეთში? რა ვარიანტი? მე ჯერ ჯერ გამოშება.